სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტი. უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე ხევსურეთში ჩაბრძანდა. საქართველოს ეკლესიის მეთაურმა ქვეყნის პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილთან ერთად ბარისახოს ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძარი მოილოცა. კათოლიკოს პატრიარქმა ეკლესიას წმინდა მეფის დავით აღმაშენებლის ხატი გადასცა. საქართველოს ეკლესიის საჭათმყრობელი და პრემიერ-მინისტრი ფესტივალ ქართული სულის დაჯილდოების ცერემონიალს დაესწრნენ. ღონისძიების მონაწილეებს სიტყვით მიმართა კათოლიკოს პატრიარქმა. საქართველოს ეკლესიის მეთაურმა ხევსურული კულტურის მნიშვნელობაზე ისაუბრა და სასულიერო პირებს საზღვრისპირა რაიონებში მონასტრების მშენებლობის კურთხევა მისცა. კათოლიკოს პატრიარქმა ანალოგიური თხოვნით მიმართა ბიზნესმენებსაც. ბავშვობიდან მე მესმოდა ჩემი მშობლებისაგან, რომ ხევსურეთი და ხევსურები ეს ისეთი კუთხეა და ისეთი ხალხია, ქართველი ხალხი, რომელიც იცავს, მთაში იცავს ჩვენ საზღვრებს, ჩვენს კულტურას, ჩვენს წესადაც. და აი დღეს ჩვენ ვიმყოფებით აქ. მე ვამაყობ იმით, რომ ჩვენ ყავს მრავალი თავდადებული ხევსური ადამიანი, ცნობილი ჩვენს ისტორიაში და ჩვენს დღევანდელ დღეში. მე მინდა მიუბართო ჩვენ ბერმონაზვნობას, რომ სასაზღვრო რაიონებში უნდა შეიქმნას მონასტრები, რომ ჩვენ გავაძლიეროთ, დავიცვათ ჩვენი საზღვრები. მე ასევე მინდა მიუმართო ჩვენს ბიზნესმენებს. ყოველმა ბიზნესმენმა უნდა აიღოს თავის თავზე, რომელიმე რაიონი, ეს მთა იქნება თუ არ იქნება, აიღოს თავის თავზე და დაეხმაროს მატერიალურ განვითარებას ამ რეგიონისა. მთაში მოსახლეობის მაქსიმალურ შენარჩუნებაზე ისაუბრა ირაკლი ღარიბაშვილმა. პრემიერ-მინისტრმა განსაკუთრებული აქცენტი პირიქითა და პირაქეთა ხევსურეთის დამაკავშირებელი 25 კილომეტრიანი გზის მშენებლობაზე გააკეთა. ჩვენი ხევსურები